მოგესალმებით, ამიგობრო, ჩემი სახელია რეძერგი და ამ ვიდეოში წარმოგვიდგენთ მოკლედ მორიკი K-pop-ის ემვიზე ბო რეაქშენ ვიდეოს და სანამ ამ ვიდეოზე დავიწყები ვარშავპარაქს, მინდა მოკლედ ყველა იმ ადამიანს ვაფშე პატარა ვიდეოს ბოლში მოკლედ პატარა მიმართოსავით გავაკეთე მოკლედ იმ ადამიანთან მოკლედ განსაკუთრებით, ვინც ყურებს K-pop-ს, რამე ძლივ შემოუყალიბი არ აზრი მოკლედ, იმიტომ რომ ძალიან დაღლილი ვარ, გონებს სულ სხვა მხარეს მაგ და რამე. მოკლედ ჩემი დიდი რჩევა ხომ ვინც K-pop ნიკები ხართ ჩანელზე, ბოლომდე უყუროთ ვიდეოს, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ხართ ის თქმას ვაპირებ ბოლოსკენ რა. ხო, დავიწყოთ მოკლედ ის ვიდეოს და გადავიდეთ მოკლედ ეს ვიდეოზე რა მოკლედ. რაც მე და მეთქვა დღესდღეობით გვაქვს ჩვენთვის, თქვენ მაქვს უპირველეს თქვენთვის გამზადებული როუზი სახალიენ ვი მოკლედ, რომელსაც ხქვია თუ სწორად მახსოვს, მოიცა? თუ სწორად მახსოვს ხქვია Gun მე მგონი, ხო? Gun, ხო. ტრამ მოკლედ ამ ვიდეოზე გავაკეთებ რეაქშენს, ძალიან მაინტერესებს როგორ იქნება, იმიტომ რომ როგორ ვიღათ ჩემთვის თქვა დიდი შანსი არის როგორც ის რომ ძალიან დააკამბეკოს რა. ტრამე კარგი გააკეთოს, იმიტომ რომ როგორც ნახეთ სუჩი დიდად გახარებული არ დავჩი მოკლედ ბოლო ემვით როგორც ის და თქვი რომ ხაზი გავუსვი მას, რომ ძალიან ბევრს მოვლოდი, იმიტომ რომ ვიცი რამდენად ნიჭიერია ეგოგო და ძალიან არ მომეწონა მოკლედ ეგ იმედ გაცრუება რაც ნახე, იმიტომ რომ ჩემს ძინ წინა სიმღერა არაფერი განსაკუთრებული არ იყო სუჩი და ნორმალური დონის ადამიანი რომელსაც შეუულია სიმღერა და ნორმალური დონის მოცეკვავე შეასრულებდა მაგას ისე როგორც არაფერი და შეიძლება ბევრად როუზე ბევრად უკეთესად შესრულებინა სუჩი და არანაირი ნიჩს არ მოითხოვდა მაგის შესრულება. ხოლო რავი, იმედია ამ ემბის დახმარებით როუზი დააგამბეგებს და რავი, ყველაზე მეტად მე მაგათად რაც მინდა არის ის რომ იყოს ვოკალზე ყურადღება გამახვილებული, ვოკალზე, იმიტომ რომ ჩემი აზრით K-pop არტისტი პირველ რიგში საერთოდ არტისტი K-pop არტისტზე მაქვს საუბარი, უნდა განისაზღვრებოდეს და პირველ რიგში ჩამდებოდეს ვოკალით და არა ნებისმიერ სხვა რაღაცით. ჯერ არის პირველ რიგში K-pop არტისტი, ჩემთვის პირადად მაგალითად მომღერალი, მერეა მოცეკვავეც, მერეა მოდელის და მერეა ყველაფერი სხვა დანარჩენი. ჯერ პირველ რიგში დგას მომღერლობა. ჩემს K-pop idol-ი პირველ რიგში ეგრე უნდა განისაჯოს თუ რაღაც ეგეთი, არ ვიცი როგორ თქვა მოკლედ. შეფასდეს უფრო სწორად, ალბათ ხვდებით რას ვამბობ რა. რავი, დავიწყოთ მოკლედ ამ ვიდეოზე რეაქშენი. ეს მუსიკა რატომაც ჰქონდა ჩარტული, როგორცოდეთ ყველაზე მეტად საერთოდ YG-ს არტისტებში, ვინებიც მიყვარს არიან Jisoo, G-Dragon-ი და Rose-ი. და ანუ აი ამ მუსიკით შემიყვარდა ზუსტად Rose-ი, G-Dragon-ის და Jisoo-ს, როგორცოდეთ ის თორე იქამდე განსაკუთრებული ფანი არცეთეს არ ვიყავი. ამ მომენტზე მოგატყობეთ, G-Dragon-ი იქამდეც მაგრად მევასებოდა. პროსტა როგზი დიდად არა. და ეს მუსიკა რო დავინახეთ Rose-ში და მოусმინე ამას, აი კარგად რო ჩამეხო, აი Rose-ში გავგიჟდი განსაკუთრებით აი ამ მონაკვეთის გამო, აი. აი ქენა რო იწყებს. აი ქედან. აი ესეთი ერთი მომენტიც კი დამიჯერეთ. ჩემთვის საკმარისი არის, რომ აი ამ მემი დააკამბეკო ჩემთვის. ვაი მე როგორ მიყვარს ეს მომენტი, ვერც კი წარმოიდგენთ აი ქედ აი აქედან. რაღაცა უძრებ არის. აი ეს მუსიკა არის ყველა დროის ჩემი საყვარელი, რაშიც კი ვაფშე Blackpink-ის, ანუ ერთ-ერთი წევრის ხელი მაინც ურევია. ანუ ვაფშე აი YG-ს ერთის მუსიკა რო ავირჩიო ყველა დროის ჩემს საყვარელად, რომელიც არის არტისტების მიერ შესრულებული, ამას დავასახელებდი. და ტოპ საყვარელ მუსიკა შეიძლება ტოპ 3 მუსიკასაც კი ჩავხსო მესამეზე ან მეორეზე, თქვენ წარმოიდგინეთ. რაოდენ გასაკვირთან უნდა იყოს. უფრო მესამეზე ვითხოვდი. რავი, დავიწყოთ მოკლედ ამ ვიდეოზე რეაქშენი და რავი, ნახოთ აბა ერთი რა იქნება. სხვა და შეიძლება მოვიტყობი ძალიან ნეგატიურად ვარ განწყობილი. პიუ პიუ ეგ წყლის წვეთების ხმა ყოველთვის მიყვარდა ბავშვობიდან. ეს ახლა უნდა გადავხო ახლიდან. ჯობით მართლა კაია. You brought my just for fun. My love and just left me numb. Now it's 8 in the morning. 8 in the morning. All because of you. Another story that's sad and true. I can feel the pain. არ როგორც მართლა ძალიან ლამაზი არის თან როგორც გოგო. I'll put a curse on her and you.
მუსიკა ვიცი, ხო არ გადაო? Standing all alone and I'm searching for something but I can't feel nothing I pack my bags and go this don't feel like home too much like this for a rainbow I feel so used how am I supposed to live without you I refuse yeah I just wanna be the one but to you are already done tell me why'd you have to hit and run me now All alone crying ugly You broke my heart just for fun Took my love and just left me numb Now it's 8 in the morning 8 in the morning All because of you Another story that's sad and true I can feel the pain in you You had to be the one to let me do To cut me through Hate to see you with someone new I'll put a curse on her საინტერესოა. მოკლედ. პირველ რიგში არჩემში ახალზე არ გაუგზავნა იმას, თუ რა ერთფეროვანია სიმღერა. ძალიან ერთფეროვანი არის, აი სუეჩი. ი ძალიან ერთფეროვანი ყოველთვის იცი იმენა შემდეგ რა მოდის რა. და აი ეგ ყველაზე მეტად არ მომწონს რაღაცა როცა არის პრედიქტებული მეპირადად, როდესაც აი მარტივად მისახვედრია. რასისულეს შევადარებ, მაგრამ აი წვეთში გეტყვით რა, აი ფილმები რომელიც მარტივად პრედიქტებელი არის, აი 25% რო არა გასული ფილმის და უკვე რო იცი რა, აი თავიდან ვიღაცა სუპერგმირია, მერე ვიღაცა ძლიერია, მერე ამ ძლიერს დაამარცხებს რაღაცა ძალების დახმარები და ბოლოს მსოფლიოს გადაარჩენს. აი როგორი გაცვეთილიც აი ეგ სცენარი არის მოკლედ, რაც მე ხა გითხარით ფილმებში. იგივენარი გაცვეთილი და იგივენარი ბანძი შესრულების სტილი ჰქონდა რა უფ ჩემეზით ამემიში როგორც ახლა შემოგთავაზა. პლუს იგივე მინუსსაც დაუწერდი მე პირადად. წინაზე ცხაზი გაუჩი და ამაში ცხაზ დაუსვევ. ძვირფასო რო უს ხალხი იმიტომ არ უყარხარ და ხალხი იმიტომ არ გისმენს შენ, იმიტომ რომ ინგლისურ სიმღერის მოსმენა უნდა შენგან. ინგლისურ სიმღერას სულ ყოველას ფეხებზე კიდია ვაფშე. K-pop-ს ხალხი იმიტომ არ უსმენს რომ ხალხმა ინგლისურ სიმღერას უსმენოს. მაგრამ არაერთხელ გამისვია ხაზი, არაერთხელ გაუსმენ კიდევაც ეხლაც და არაერთხელ გაუსმენ კიდევაც მომავალში რომ ინგლისური სიმღერა სულ არ მაინტერესებს. თუ ინგლისურ სიმღერას მიმოსმენა მინდა წავალ და ტეილოსვიფტს მოუსმენ. ანუ K-pop-ში ის მომწონს რომ K-pop-ია. ეგაა ჩემი პირველი მიზეზი რატომაც უსმენ K-pop-ს. რაც შეეხება სიმღერას ავი როგორც მინდა და ყოველდღე მაგათ ვიტყოდი რომ აი ერთი აი ესეთი მომენტიც რო ქონოდა How am I saying that? Well, I'm in the circuit. I got more with a chance. Why not? I'm in the circuit. I'm in the circuit. I got more with a chance. I'm in the circuit. I'm in the circuit. I'm in the circuit. შანსი არა ეს ვიდეოში უეჭველი უნდა მეჭველებინა რომ ესე გამიმართლა ყველა ყვითელი გადმოვიდა შემთხვევით რავადან გასაკვირიც არ უნდა იყოს მოიწერცოს აუ სუ ყვითლებია ბიჭო სუ ყვითლებია სამეცალი ყვითელი დარჩა კიდე იკაიფეთ რა არის ეს და ანუ შევჭამ გემრიელად რავი მე ბევრად მეც მოველოდი ინგლისური არის ინგლისური იყო სუ უცვეთში ნახე ვარზე მეტი თუ ვარზე მეგონი ვაფშე სუ ინგლისური იყო ხო ერთი კორეული სიტყვაც არ გამიგია მუსიკა ძალიან ერთფეროვანი და ძალიან ბაძი იყო, არ მოვიტყვები, არაფერი განსაკუთრებული არ იყო ვაფშე. არ ამგონია რომ უზის თამას აჩვენებდეს, ნუ დაახლოებით იგივე სევდია სიმღერას შევადარებდი,
მომენტ ამური შედარება როგორ შეიძლება სასაცილოა. საოცრება მოკვდავ შეადარო, მაგრამ დაახლოებით იგივე სტილის სევდიანის სიმღერა. აი ნახეთ სოჩი და თქვენ თან მოგუსმინეთ იმენა. დაახლოებით იგივე სიმღერა არის რა. რაღაც ერთ ოთახში ჩაკეტილი და რამე რომე რა ინახავთ. რავი, ამ მუსიკის მოსმენას თავიდან მომდე არანაირი აზრი არ აქვს, ახლა მოკლედ რა. მაგრამ დიდ რეკომენდაციას გაგიწევთ, რომ ჩვენ ეს მუსიკა ნახოთ, რა, იმიტომ რომ რო დავინახე რომ ერთ ოთახში იყო ჩაკეტილი როუზ და რაღაც ეგეთი, მე მეგონა რაღაც ეგეთი იქნებოდა რა. და ვაფშე არ მომეწონა, იმიტომ რომ ინგლისურად იყო ყველაფერზე მეტი გაკეთებული ვაფშე. და როგორც თქვი, K-pop-ი ხალხს იმიტომ არ მოსწონს, რომ მოსწონს ინგლისური. ინგლისურად მოსმენა უნდათ სიმღერის წავალდნენ და სხვა მუსიკას მოგუსმენენ. მაგალითად Taylor Swift-ი. რასაც მომბობ. ხო რა, ეგ იყო მართლა გამაგრეთ ყველაზე მეტი რაც არ მომეწონა რა. მუსიკა საერთოდ წავა რა იყო რა, ანუ არაფერი განსაკუთრებული, მაგრამ წავა რა, ანუ ისეთი მუსიკა არის რომ მოგუსმენ ადამიანი, მაგრამ მეტი და არ მომეწონა დისლაიქი მაგითაც ხონდა მიცემული, უკვე ვიცოდი რომ მაგარი ბანძი იქნებოდა. ხო, წინასწარ კიდე რასაც გაუსმებ ხას, თუ ჯიზუს სოლოს ეგეთი ბანძი იქნება, მაგას მიჩენო სულ არ გამოგუშან თუჩი მეწოდება ეგოგო ტალანტის გაფლანგვა ნახდა და არ მინდა. რომ ნახო. კიდე რასაც გაუსმევდი ხარ მოკლედ K-pop-თან დაკავშირებით ამიგოებო, სანამ ამ ვიდეოს დავამთავრებ, როგორც ვიდეოს დასაწყისში აღნიშნე, ხო? K-pop-ის კონტენტთან დაკავშირებით YouTube-ზე მაგ პატარ-პატარა ცვლილებები დაგეგმილი, მოკლედ ეს სავარაუდოდ იქნება ბოლო ვიდეო K-pop-ის სერვერთან დაკავშირებით. ხოლო ამის შემდეგ ავიღებ დიდ შესვენებას. არა, დიდ შესვენებას რა, საშუალო შესვენებას, პატარა შესვენებას ვიტყოდი, ძალიან დიდს არა. და ანუ ამის შემდეგ გადავწყვეტ, რომ ანუ ამ კონტენტს რას უდავ, შეიძლება სულ სხვა ჩენელი გავაკეთო. რასაც კონკრეტულად K-pop-ზე გავამახვილებ ყურადღებას, ან ჯერჯობით რა ზუსტად არ ვიცი მოკლედ რას ვიზავ რა. ცოტა დრო დამჭირდება რომ კარგად დავფიქრდე და კარგად გადავწყვეტო მოკლედ რისი გაკეთება მინდა რა, როგორ და რანაირად ჩავატიო დროში ყველაფერი მოკლედ რა. ეგ იყო და ეგ მოკლედ რაც მინდა მეთქვა რავი ამიგებო. დიდი მომოს უყვარს ყურადღებისთვის როგორც ყოველთვის უძოს ბოლში, აბა თქვენცით და ცოტში შეხვდებით შემდეგ ვიდეოში. ფუგიში.